Advokatთა ასოციაცია საგამოძიებო უწყობის წინააღმდეგ იურისტების სასამართლოს ბრძანებას, რომლითაც თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი დაიკითხა და მისი ტელეფონის დათვალიერება განხორციელდა, უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებენ. იმ შემთხვევაში, თუ საჩივარი არ დაკმაყოფილდება, ადვოკატები მოწმის სახით გამოკითხვის ფაქტს სტრასბურგის სასამართლოში გაასაჩივრებენ. გახმაურებული საქმის ადვოკატებს მხარდაჭერას ასოციაციის თავმჯდომარეც უცხადებს. დავით ასათიანისთვის მიუღებელია ადვოკატის პროფესიული საქმიანობაში ჩარევა. ის პრაქტიკა, რომელიც ამ საქმეზე მე არ მინდა სიტყვა ვიხმარო, დამკვიდრდა, განხორციელდა ამ კონკრეტულ საქმეზე, არის უმაგალითო შემთხვევა. რისკის შემცველად ვთვლით იმ გარემოებას, რომ ერთის მხრივ მოხდა ადვოკატის პერსონალური კომუნიკაციის საშუალებებიდან ინფორმაციის მოპოვება, მისი ექსპერტიზა და მეორეს მხრივ არ იყო მყარად გარანტირებული მექანიზმი, რომ დაცული იქნებოდა ადვოკატის პროფესიული საიდუმლოება მრავალ სხვა კლიენტთან მიმართებით. რა თანასწორობაზე შეიძლება ვისაუბროთ, როდესაც ადვოკატს მოწმის სტატუსით კითხავენ, ადვოკატის პირად სატელეფონო საშუალებას მთლიანად იწერენ ინფორმაციას მასში და მას განიარაღებულს ტოვებენ პროკურატურის საგამოძიებო ორგანოსა და მოწინააღმდეგე მხარის წინაშე. ამიტომ ჩვენ უნდა მივმართოთ უზენაეს სასამართლოს იმისათვის, რომ ეს უპრეცედენტო სკანდალური ფაქტი უზენაესმა სასამართლომ გაასწოროს და ამით ამოვწუროთ ქვეყნის შიგნით არსებული სამართლებრივი საშუალებები, ვიდრე ევროსასამართლოს მიმართავთ. იურისტებმა სარჩელის მომზადება მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც სააპელაციო სასამართლომ მიხეილ რამიშვილის დაკითხვასთან და ტელეფონის დათვალიერებასთან დაკავშირებით სასამართლოს პირველი განჩინება არ გააუქმა. ადვოკატის ინფორმაციით გადაწყვიტა თამარ ბაჩალიაშვილის საქმეს ჩამოსცილებოდა, თუმცა ოჯახის მოთხოვნით საქმეს ბოლომდე მიიყვეს. ჩვენთვის ძალიან მძიმე იყო და ძალიან კატასტროფულად იყო ის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ პირად სივრცეში, როგორც პიროვნების, ასევე ადვოკატის პირად სივრცეში მოხდა შემოჭრა და აქ არ ეხებოდა როგორც პიროვნების, არამედ ადვოკატის საქმიანობას. და მე ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ აქ მარტო ამ საქმეს, არამედ ჩემ ძალიან ბევრ საქმეს და ბევრ კლიენტთან იყო შემხებლობა. ამ საქმეს ჩამოვშორდი, არ ვმალავ, მაგრამ ოჯახის კატეგორიული მოთხოვნა იყო, რომ მე ამ საქმეში დაუბრუნებულიყავი და ისე რომ მე შემიძლია თქვა, რომ ამ საქმეს დაუბრუნდი და ამ საქმეს მე ბოლომდე მივიყვა, მაგრამ გარკვეულწილად მე შეზღუდული ვარ დანიშნულ საქმიანობაში. თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში მტკიცებულებების შესაძლო ფალსიფიკაციის საქმეზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში მიხეილ რამიშვილს მოწმის სტატუსი აქვს. საგამოძიებო უწყება არ ყოფს, იცოდა თუ არა ადვოკატმა, რომ დავით ფურცხვანიძემ მას თამარ ბაჩალიაშვილის საქმეზე დამონტაჟებული სურათები გადასცა. ფოტოებით მტკიცდებოდა, რომ გარდაცვლილის მანქანა შემთხვევის ადგილზე 19 და 20 ივლისს არ იმყოფებოდა. დაიკისრება თუ არა მიხეილ რამიშვილს რაიმე სახის პასუხისმგებლობა, მას შემდეგ გაირკვევა, რაც საგამოძიებო უწყება საკითხის შესწავლას დაასრულებს.